საზამთრო საქმეების დრო დადგა. ზამთრის საქმეების ბაღი უკვე გაფუცული და გატყავებულია და მე მოვიცალე. როგორ ანთია ფეჩი, ნახეთ, როგორ ასხია ჩემს ლიმონებს. და მე მოვიცალე ჩაის შესაფუთად. ბევრმა იცის, რომ ჩვენ გურიაში ვაწარმოებთ გურულ ჩაის. ჩემი ბებიას პლანტაცია აღვადგინე. სულ 2 ჰექტარია, ბევრი არ არის. კრეფენ ჩემი მეზობლები, ჩემი მოყვარე ვაშალომიძეების ოჯახი, დათო და ილია ვაშალომიძეებს აქვთ პატარა ქარხანა, პატარა საწარმო, როლერი, ხის როლერი, იქ ვაწარმოებთ, სულ 500 კილო გამოგვიდის წლიდან წლამდე. და იმ 500 კილოს ჩვენ ვერევით, ბევრს საჩუქრად ვარიგებ, ჩემს ახლობლებს ვურიგებ და ბევრს ვყიდი აი აქ ჩემი კაფედან. წელს 28 დეკემბრის ჩათვლით იმუშავებს გარდენია და შეგეძლებათ ჩვენი ჩაის აქ შეძენა. ახლა არის ამის დაფასოების დრო, იმიტომ რომ გვცალია. გაზაფხულისთვისაც ახლა ვაფასოებთ. ბევრი არ გვაქვს, მაგრამ რაც არის, აქ არის. ნახევარ კილოგრამიან პაკეტებში გვაქვს, 100 გრამიან პარკებში გვაქვს და 1 კილოგრამიან პარკებში გვაქვს. ამ ტომსიკებს გვიკერავს ჩვენი მეზობელი უსაყვარლესი ზამირა. ძველი სუფრებისგან. ჯერ ვიყენებთ სუფრებად, ქორწილებს რო ვაკეთებთ. იმ სუფრებიდან მერე იმას ვრეცხავთ, რა თქმა უნდა, ვახამებთ და რომელსაც ლაქა აქვს, იმას ამოვჭრით და სუფთა ნაჭრებისგან ვკერავთ და გამოდის მშვენიერი შეფუთვა. ეს ეტიკეტები უნიჭიერესმა მხატვარმა მაია სუმბაძემ დაგვიმზადა და ძალიან მომწონს მე, როგორც არის. სურნელოვანი და კაი ჩაია, რა ვიცი, ჯერ უკმაყოფილო არ ამყოფილა, ყველას მოსწონს. დარწყული მაქვს 200 გრამიანი ჭიქით და ჯერ არ მოვტყუებულ ვარ წონაში. ორი დიდი ორი ბარდანა მაქვს დასაფასოებელი. ახლა ბევრი სტუმარი გვყავს ახალ წლამდე და ბევრს მიაქვს. უკვე თვალის ზომითაც ვხვდები. პარკში ვყრი, იმიტომ რომ არ გაუვიდეს სურნელება და მერე ნაჭრის ტომსიკაში ვდებ. წინა ვერცხლის ქაღალდში იყო გახვეული, სინესტე რომ არა იყო. წინათ შეფუთვები საბჭოთა კავშირის დროს და ახლა ასე ვაკეთებ. მგონი კაია, რა ვიცი. ყველას მოწონს, ლამაზიცაა და გემრიელიც. ჩვენ ჩვენ სტუმრებს კაფეში მარტო ჩვენს ჩაის ვთავაზობთ. დასალევადაც. გაშინჯავეთ, თუ მოეწონებათ, აქ ვარ მაგიდასთან შეიძლება. რამ ხელები ასხია, ნახე, ეს მაქვს სუფსიდან ჩემთვის უსაყვარლესი ქალია ლამარა. და ლამარა ჩხაიძე სუფსაში და იმისგან მაქვს ეს ლიმონი. ამხელა იყო რომ მაჩუქა და გავზარდე, ნახე, ბენდეროზა ქვია, რამ სისქე ქერქი აქვს. ეს მეიერის ლიმონია. ჩაისთან თუ გესიამოვნებათ, ნერგები გვაქვს ლიმონის. ნახე როგორ ანთია ბუხარი. ისაქმებ, საქმე სულაა და ზარმაცისთვის არც ზაფხულშია საქმე და არც ზამთარში. დააწובה და იხრენს, იხრენს თუ იხრინებს, იხრინებს. იგორებს გვერდებით კი ვარ ზოგს ნაძინარი და ნაწოვი. ვიცი, მყავს მე რამდენიმე ახლობელი, რო გინდან ვერ ააყენებ 12 საათამდე. მე 12-ზე დაღლილი ვარ. ზამთარშიც ვპოულობ საქმეს და ზაფხულშიც, რა ვიცი მე. დაბედებული მაქვს ასე..